Республикури партия сакучан мхардем ჯერებსა და მოსახლეობას დღეს თელავში შეხვდება პარტია იწყებს შეხვედრების ციკლს სახაზოდებით ღია საუბარი რესპუბლიკელებთან რომლის ფარგლებშიც სათავგანწევები საქართველოს ყველა რეგიონში გამართება შეხვედრას პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამიძე საგარეჯოს მაჟორიტარი თამარ ხიდაშელი დაესწრება პროექტის მიზანია ადგილობრივ დონეზე მოსახლეობის მაქსიმალური ინფორმირება და მათთან ერთად რეგიონში არსებული ყველა მნიშვნელოვანი საკითხის განხილვა Friend, tell us about the მასშტაბით ყველა რეგიონში გამართან მსგავს შეხვედრას, სადაც იქნება როგორც პარტიის წევრები, ასევე ჩვენი მხარდამჭერები, გულშემატკივრები და შესაძლოა ოპონენტებსაც გაუჩნდეთ სურვილი, ინტერესი, რომ ასეთ ტიპის შეხვედრებს დაესწროს. ჩვენ ვართ მზად ასეთი ღია საუბრისთვის. Მთავარი მიზანი არის ჩართულობა ადგილობრივი მოსახლეობის ამ ტიპის შეხვედრებში.